დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით იების დახატვას. ვიწყებ ფანქრის გარეშე, ძალიან მკრთალად ავიღებ ფერს და დავიწყებ იის ფორმის შემოხაზვას. ეცადეთ, რომ იყოს ძალიან ღია და წყლიანი ფერი. Ავიღებ უფრო წვრილ ფონს და ადგილებში გავუკეთებ სიმკვრეს.
იები გაშრა, ახლა ვიღებ ისევ წრილ ფუნტს და უფრო მუქი საღებავით, ანუ ნაკლებ წლიანი საღებავით ავიღებ და ეს წრილ ზოლებს გავუკეთებ და გამოუკვეთა უფრო ის ფორმას. Instagram-ზე. მომავალ შეხვედრაზე.